წინასწარ შესაძლოა უსმენდით და მოკლე კომენტარი დავიწყოთ ამ თემაზე. ემიგრანტების მონაწილეობა არჩევნებში. მიიღეთ მკაფიო პასუხები, რა კითხვები გაქვთ თქვენ თავად საარჩევნო ადმინისტრაციას? უსერიოზულესი საკითხი არის და ჩემი აზრით ორი მიმართულებით, ორი პრინციპის გამო აბსოლუტურად აუცილებელია, რომ საარჩევნო ადმინისტრაციამ შეუქმნას ჩვენ თანამემამულებს ხმის მიცემის უფლება. ის, რაზეც დღეს გვესაუბრებიან, არ არის საკმარისი. მაგალითად, ახლა ამერიკის შეერთებულ შტატებში ადამიანი, რომ ცხოვრობს ორეგონის შტატში, მან მანქანით უნდა იაროს 40 საათი, აი ხა რამდენად რა გონივრულ რაღაცებზე ვლაპარაკობთ, ახლა ცოტა დაუფიქრდეთ, ხო? ქართული ემიგრაციის პატარა ნაწილი არის თავმოყრილი იქ, სადაც ამერიკაში არის საკონსულოები, ნიუ-იორკში და ვაშინგტონში. ხალხი არის გაბნეული, ზოგი მეორე სანაპიროზე ცხოვრობს, ზოგი სამხრეთში ცხოვრობს და საერთოდ ასე ცხოვრობს და რუსეთში რა რაოდენობის ემიგრაცია ცხოვრობს და ევროპაში თითო ქვეყანაში ჩვენ გვაქვს თითო საკონსულო. შესაბამისად, 1,000,000 მილიონზე მეტ საქართველოს მოქალაქეს, რომელიც ზოგი ლეგალურად არის და ზოგი არალეგალურად, არ ექნება უფლება მიიღოს მონაწილეობა არჩევნებში. ორი პრობლემა აქვს. ერთი, ეს არის საკონსტიტუციო უფლება. ეს არ არის რაღაცა ელემენტარული, რაღაცა სიგარეტის ად მოუწიო, ხვდებით? საკონსტიტუციო უფლება არის და ჩვენი სახელმწიფო ვალდებულია ეს უზრუნველყოს და მეორე, ხა ეს უზრუნველყოფა შეუძლია და პოლიტიკურ ნებაზეა? რა თქმა უნდა შეუძლია, რა თქმა უნდა შეუძლია. თუმცა უსმენთ გიორგი კალანდარიშვილს ახლა. ბოლოში მოუსწარე მარტო. ხო, ის ამბობს, რომ კანონის შესაბამისად თუ იმოქმედებენ ეს მოქალაქეები, ვისაც სურს ახალი საარჩევნო უფლების გახსნა. ეს არის დაცინვა. ხო, კომისია ამაზე იმსჯელებს, ანუ ეს არის დაცინვა. ანუ ეს ადამიანი ჩვენ გვეუბნება, რომ ადამიანი, რომელიც კვირაში 6 დღე მუშაობს, ბებიას უვლის, რომელიც მუშაობს მეორე შტატში, რომელიც კაპიკებს ითვლის, რომ თბილისში გამოაგზავნოს, ხო, თავის ოჯახში, იმ ადამიანმა საიდან უნდა მოიტანოს სამდღიანი შვებულება, რომ წამოვიდეს ორეგონის შტატიდან, რა უნდა გაფრინდეს და ფილეთის ფული უნდა გადაიხადოს და ნიუ-იორკში დარჩენეს? ხო, არა, ჩვენ ვსჯელობდით, რომ ზუსტად მის ქალაქში გაიხსნას ახალი საარჩევნო უბანი, ამისთვის ხელმოწერებია საჭირო 50 და მეტი და ამ შემთხვევაში გიორგი კალანდარიშვილი ამბობს, რომ ამაზე კომისია იმსჯელებს. ანუ დღეს რატომ ვამბობთ, რომ წარუმატებელი შეიძლება იყოს უკვე ეს მოთხოვნა? კი, არა, ჩვენ ვამბობთ, რომ ეს არის აუცილებელი, ის რომ კომისიის დისკრეციაზე იყოს და ბოლოში აგვისტოში გვითხრან, რომ უკაცრავად თქვენ ახლა აიყარეთ აქ დან და რაღაცნაირად როგორც გინდა გადაწყვეტეთ, ისე მიეცით ხმა და ორგანიზდით. ანუ ეს არის საკონსტიტუციო უფლება. ანუ ეს მაგას ვამბობ. ეს არ არის რაღაც პატარა რაღაცა, მართლა სარეცხი შეიძლება გამოვკიდოთ, ამას რატო ვადარებთ? ეს არის როდესაც ჩვენ ვამბობთ, რომ ეს არის ვიღაცის უფლება, მეორე მხარეს არის სახელმწიფოს ვალდებულება, რომ ეს უზრუნველყოს. მეორე საკითხი, ეს არის ეკონომიკური. ხა ჩვენ ადამიანებს ვეუბნებით, რომლებიც საქართველოს არჩენენ, ემიგრაცია რო არიყოს, ჩვენ იცით რა იქნებოდა? 90-იანი წლების პურის რიგები მოგვენატრებოდა. ეკონომიკურად ისეთი ამბავი იქნებოდა აქ, იმიტომ რომ ჩვენი ბიუჯეტის საბიუჯეტო, ანუ ქვეყნის ეკონომიკის დიდი ნაწილი არის ემიგრანტების გადმორიცხვები. ეს მეორე, არ ეკუთვნით ამათ, ეგეთი ძალიან ცნობილი გამოთქმა არის რა. როგორ ამ ხალხს აქვს აღებული პასუხისგებლობა და არ აქვს უფლებები? პასუხისგებლობა აქვს, რომ ეს ქვეყანა არჩინოს და უფლებებს არ ვაძლევთ. ეს მეორე საკითხი. მესამე, ხა აქ არის მთავარი ძაღლის თავი, სად არის დამარხული? ეს არის ეკონომიკურად დამოუკიდებელი ფენა. ანუ ჩვენ თანამოქალაქეს, რომელიც ტრაილერზე ზის და იქ მუშაობს, ვერ დაურეკავს, ვერავინ აკაბედოს და დაურეკოს. ჩინოვნიკმა, მისმა ვიღაცა ბაღის დირექტორმა გამგემდე უთხრას, რომ შენ ადგები და 51 შემოხაზავ. ისინი ეკონომიკურად დამოუკიდებლები არიან. შესაბამისად, ეს ის ფენა, რომლის გაკონტროლების იმედი ოცნებას ვერ ექნება. აქ შეიძლება იყოს ძაღლის თავი დამარხული და ეს მოთხოვნა ჩვენ უნდა გავაკეთოთ. ოცნების ინტერესში არ შედის გრანტების ჩართვა. არანაირად, ეს არის ხალხი, რომელსაც ვერ დააშანტაჟებ. კი, როგორ რა უნდა ვისაც მძევლად უნდა აიყვანონ მაშინ იმათი ოჯახის წევრები. მე ვარ 15 წელია დედაჩემი ცხოვრობდა ამერიკაში და იქიდან ფულს გვიგზავნიდა. ამით გადავრჩი სკოლიდან დამთავრებული უნივერსიტეტით, როდესაც აქ სამუშაო ადგილები არ იყო. არავინ არ მუშაობდა. ამ ხალხს ჩვენ ეხა ვეუბნებით, რომ ხელმოწერები, იცით ეს ხალხი რომ კიდეს სითავხე და რა შემდგომარეობს? ვინც ამაზე რაღაცა სიტყვის, ის აზრზე არ არის ეს ხალხი როგორ ცხოვრობს. ანუ ადამიანი, რომელიც 24 საათი სახლშია გამოჭედილი, სადღაც კონექტიკუტში, მართლა ესე არის? და რომელიც ღედაღამე იმასე ბებიას აბარებს, ანგარიშს როგორ ვერ გადის, ფეხს არ ადგას, ესენი ეუბნებიან, რომ შენ ადეკი და დაი ირბინე და ხელმოწერები წარმოადგინე და მე ჩინოვნიკი 5000 ლარიანი ხელფასით აქ კაბინეტში ვზივარ და გადავწყვეტ, შენ ეს უფლება გაქვს თუ არა? აი ამ სიტყვაში თუ გადავიყვანთ, საერთოდ
سينيزمي ساپوتيوزي استاتسيسين لاباراكوبن تو اكاد رامي فيلمز ماينتس قورون را ხდება برايتونზე كابتن أنا راس أشونبس واي كده راس شدي سان راس شدي سوتشنبس ينترسبشي تينا سارشونو بيريود شيء أما زروم كذا ويدت بلو بيريود ياب تكون سال ألباتا كورت بيت أكتيورا دوتهوس مارتولي بارتيا شو أولزه بوزيشن يربيستم كونه بارتيا بس أي راس أشونبس هسه ده تكتيكا أيتشيا كارتوليوت كارتول ماوس ما بتصير خود خش مهمنة تلعب تزاليم كيونه أو بروتسس شيء خام خا بتينا عم دعي بودت ده بس خال خيط خش أي خد سيخ شيء أوت إكليز كوتش هذا بس خلا باي خود ده أما زمين ده დაუკავშიროთ თქვენ კითხვას. Там 20 ადამიანი, 20 აქტივისტი, მათ შორის ჩვენი პარტიის წევრი ბესიკ ჩაკვეტაძე იზოლატორში არის და ისინი ნორმალურად არიან ფიზიკურად როგორც ჩანს, მაგრამ ეს არის ხალხი, რომელიც მშვიდობიანად აპროტესტებდა იმ უსამართლო სისტემას, რომელიც არსებობს. ეს გამოსახლებები გაგრძელდება და უკავშირდება სწორედ იმას, რაც თქვენი კითხეთ. ქვეყანაში ჯერ ეს ერთი იყო კოვიდი და კოვიდიდან მცირე და საშუალო ბიზნესი ძლივს ვერ გამოვიდა წესიერად. ხალხის უმეტესობა ვიზეც დღეს ვინც ჩვენ დღეს ნახეთ ხო და ვისი გამოსახლებაც იქნება ამ სიტუაციაში კოვიდის დროს ჩავარდა სამსახური დაკარგა ან ბიზნესი გაუჭერდა იმის მაგერ და მეორე ეს არის გაზრდილი ფასები ქვეყანაში რომელიც პირდაპირ უკავშირდება რუსების შემოსვლას ის რომ ელემენტარული საცხოვრებელი პროდუქცია პროდუქციის მსყიდველ უნარიანობა ხალხს აღარ აქვს 200 ლარი შეძით არაფრით არ ერთი დღის საწვენით გამოდიხარ ამიტომ ხალხი ჩავარდა ვალებში ეხა როგორი სიტუაცია შექმნელი? ოცნება ერთი ხელით ვიღაცებს ეუბნება რომ მე შენ უფასო ბინას დაგირიგებ და გაჩუქებ, იმიტომ რომ საცხოვრებელი არა გაქვს, არჩევნოთ სინამდვილეში რა ხდება. სინამდვილეში აგერ დღისით მზისით მინუს გრადუსში ხვალ არის გამოსახლება. ვეტე ქალბატონის რომელიც არის აგვისტოს ომის ვეტერანი მარტო ხელადე და ორი შვილით. ამათ აგდებენ გარეთ. რა უნდა ქართულ ოცნებას? ამაზე კი არ ვილაპარაკოთ. რა მძიმე ეკონომიკურ სიტუაციაში ხალხი და 15000 ნაკლებით ბავშვი რო დაიბადა, იცით თქვენ შარშან, ვიდრე 2015 წელს. აი ეს მინდა რომ ყველამ დაიმახსოვროს. თუ რამე ვინმე არის ამ ქვეყანაში ანტიქართული, ეს არის ოცნება. მის პირობებში ყველა ფერი რაც ეხება დემოგრაფიას, მათ შორის აი ეს ქუჩაში დარჩენას, ბავშვი შობადობის შემცირებას, განქორწინებების გაზდას, ემიგრაციას, ქართული ხალხი ასე თითებით ციცჩამოსათვალი რაოდენობით დავრჩები. ეს არ უნდა ოცნებას, ამაზე ლაპარაკი და უნდა რა, იღლიცინოს მიადგეს, ერთს მიადგეს, მეორეს მიადგეს, მესამეს და ჩვენ თავი დავიცვათ. ჩვენი ამოცანა რა არის? ხალხს დავანახოთ, რომ სინამდვილეში აი ამ სანახაობის გარეშე, ხო? სინამდვილეში ამ სანახაობის მაგივრად მას უნდა ედოს მაგიდაზე საჭმელი და დღეს ბევრად ნაკლები საჭმელი უდევს ვიდრე ედო მანამდე. კეკელიძის ქუჩაზე ვაპირებდით ბუნებრივი უფრთხილად საუბარს და რადგან შეეხეთ ამ თემას, გვითხარით თქვენ ადგილზეც იყავით დღეს მისული, კიდევ ერთხელ გვითხარით სახელმწიფო პოლიტიკის რა პრობლემას აჩვენებს ეს და დაკავებულებზეც ინფორმაცია რა გაქვთ ამ დროისთვის, რა მუხლით, როგორ რაპირობებში მოხდა მათი დაკავება, კომუნიკაცია თუ ქონდა თქვენი პარტიის წევრთან ადვოკატის დახმარებით ამ თემებზეც გვითხარით მეტი. დიახ, ჯერ ეს ერთი პირველ რიგში ყურადღება ჟურნალისტებზე უნდა გავამახვილო, ესე იგი იქ მუშაობდნენ ახალგაზრდა. მე თვითონ დავინახე, შენ თვითონ ხშიც ვიყავი, ეს ხალხი მუშაობდა რისი, რაც არის ჟურნალისტის საქმე. ფოტოებს იღებდნენ, ვიდეოებს იღებდნენ და ინტერვიუებს იწერდნენ. პროფესიულ მოვალეობას ისევ და ისევ 5 ივლისის ნაირად ისევ მიადგნენ და ცემეს ეს ბავშვები, აი აბსოლუტურად მშვიდობიანი წესიერი მომუჟომლის ამოცანა არის, რომ ინფორმაცია ჩვენამდე მოიტანო. აბსოლუტურად არა ბრუტალური ფორმით მათ გაუსწორდნენ. პოლიციის ადგილი გამოსახლების დროს არ არის, მე არაერთხელ ვთქვი, 2015 წლიდან შინაგან საქმეთა სამინისტროს მონაწილეობა ამ რაღაცებში აიკრძალა თუ დანაშაულს არ ჩადის ვიღაცა. მე რატო იყვნენ იქ? აბსოლუტურად არავითარი სამართლებრივი მიზეზი არ იყო, რომ იქ ყოფილიყვნენ. და რაც მთავარია, ნახეთ, როგორც ხდება საპენსიო სესხებზე. ისევე ხდება ღარიბ ხალხთან მიმართებაში, რომ სახელმწიფო ავეფეს, ანუ პენსიონერს პენსია ხო არ ყოფნის 200 ლარი. რას ეუბნება? ადეკით ეხა თქვენ და ისესხეთ. მტაცებელი ლიბერტი პარკიდან ის ჩაგაგდებთ ვალში, გახვეწინებთ და წლებით უნდა გაისტუმრო ის უბედური 200 ლარი, რომელიც მათ ვისცეს, ხო? იგივე არის ამ ხალხთან მიმართებაში. ეკონომიკა ქვეყანაში არის 80000 აქვს გადახდილი იპოთეკარებისთვის, კონკრეტული რიცხვები ამ ოჯახის არის ასეთი. ნამდვილადაცია პირველი, ეს ევროპაში არ სათანხდება, რომ ადამიანს ძირზე ორჯერ მეტი უკვე გადახდილი კონდეს. აქ საუბარია
უნებარი არ არის რომ სასხიგად გასაცხებდა და მერე უნდა გაიქცე და პასუხის გებლობა არ გაისტუმრო. არა. სხვა ტიპის პრობლემა. საუბარია სამართლიანობის პრინციპებზე, რომელიც სახელმწიფომ უნდა აღასრულოს, რომ უნდა იყოს სპეციალური ჯერსეთი ეროვნულ ბანკს უწერია. ის იცავს მომხმარებლის უფლებებს. რატო არ არის ეროვნულ ბანკში სერვისი? რატო არა აქვს მას საინფორმაციო კამპანია, რომ ის უბედურება, რაც არის ყიდვა, გამოსყიდვის ხელშეკრულება? რატო ამაზე ხმას არიღებს პროკურატურა? რომ ერთი პატარა შეიძლება აი 15000 ლარად ზანდუკელზე, ზანდუკელის ორდომეში რო იქნება გამოსახლება, იქ ნასესხები აქვს ადამიანს 17000 ლარად. მე ვახემ შემ ხელში ჩაიგდო 75 კვადრატულიანი ბინა მთაწმინდაზე. თქვა რომ ზამთარში ამ ტიპის გადაწყვეტილებებს არ შეიძლება და სახელმწიფო თავის ნამდვილს გამოეხმო რა პრეზიდენტის. ძალიან დიდი მადლობა ხალხო, რომ მიყავით ჩვენი გადაცემის თომარი ანადოლიძე პარტია ანადოლიძე ხალხისთვის ლიდერი პასუხობდა ჩვენს შეკითხვებს.